Tachonis of Brundevit, Cartulios, Nebis, Central Europe, said that Sam Sutepshika Hikala, the second press conference, and press conference, as Pirda Beretership. Tachon Gunda Tarmogi Ginot Video Masala, Turamokta Gushin Sangredis Rayansh. Შემოდის პოლიციის არმია, არმია რო სრული ასკის შეშალობით, დაახლოებით 30 კაცი. Მთელი ენერგიით, ძალღონით შემევარდნენ კიბერებზე, ჩემი სიტყვა იყო მობძანდით, რაგნებავთ, რა შეასაგნებ. Ამოჩვენდნენ ზევოთ მეორე სართულზე ბალკონზე, მეუბნებით, წარმოგვიდგინეთ სამოცაშვი ან რამე წარმოგვიდგინეთ რის თაობაზე მობძანდით. Თქვენი გვარი კეგურაძე, თქვენი გვარი კეგურაძე, თქვენი სახელი სერგო და დავლენ ხელი და ნარუშნიკები. Მითხარით, ვიმძანდებით, ვინ ხართ, რა ხართ. გადმოყვანენ მეორე სართულიდან კიბეები და გვათლიენ ქუჩა-ქუჩა, სასწაული დღე დაგვაყარეთ. Ჩემი ოჯახობას სხვიპირი ჩაუტრიენ კბილები, 4-5 კბილები ჩამოუყარეთ. Მე მანქანის ქვეშ შემაგდენ, მეორე უძახო და გადოუარეო. Პოლიციის თანამშრომელს ერთ-ერთ მოადგილეებს და იგეს ველაპარაკებოდი. Ჩემი ხელით მოგიყვანთ ამ კაცს, თურავე დანაშაულია. Მე თვითონ მოგიყვანთ ჩემი ხელით. Მე ვიჯდები მაგათთან ერთად. Მე წამიყვანეთ ჩემ ძიშურთან ერთად. Არ გაითვალისწინეთ არაფერი. Სადისტები ვით, ჩაგყვანენ მანქანა, ჩააგდნენ მანქანა, ცხოველები ვით. Ძიცით, ძიცით. 350-400 კაცის თანდაცებით. Ჩემი ქუჩის თანდაცებით. Ოჯახობას წინაკბილები არა აქვს. ეს იყო რაც მოხდა. Მე მინდა გითხრათ, ასევე თქვენ გეკნებათ ახლა საშუალება ნახოთ ვიდეო თუ რის გამო მოხდა ამ ადამიანის დაკავება. ეს არის ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი. სამტრედიის რაიონში მობილიზებული ყავს ხელისუფლებას, სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი ვარძილაშვილი იმყოფება უკვე 10 დღეა. მასთან ყავს ჩამოყვანილი ეგრეთ წოდებული უდესიანის ზონდერ დაჯგუფების წევრები, რომლებიც არიან არშემდგარი მოჭიდავეები, არშემდგარი სპორტსმენები და ზუსტად ეს ადამიანებია, ის ადამიანები, რომლებიც ცდილობენ ჩვენი შეხვედრები მოსახლეობასთან ჩაშალონ, არ მოგწენ იმის საშუალება, რომ ნორმალურ საარჩევნო კამპანიაში გავესაუბროთ ამ მოსახლეობას და უთხრათ ის პროგრამა თუ რა სპირდება ქართული ოცნება მომავალში.
და ხშირ შემთხვევაში ამ ადამიანებს თვითონ მოსახლეობა უპირისპირდება და არის მცდელობა იმის და ხშირ შემთხვევაში აცხადდება რომ შეხვედრები იშლება. აი ხა თქვენ გეკნებათ საშუალება თუ რატო დააკავეს ეს პიროვნება, რის გამო მოხდა ეგურაძის დაკავება. გამარჯობა, ვიდეო. ეს ხდება სამტრედიის რაიონის სოფელი დაბაკულაში, სადაც იმყოფებოდა მინისტრი და იქ არის სპორტული დარბაზი. Რომელიც აი მოუსმინოთ, ძალიან საინტერესოა. სამჯერ გახდი საქართველოს ჩემპიონი ამ დარბაზიდან. მაგრამ დღეს ყავდა სუმრად ვარძელაშვილი, რომელიც მესამეთ ოდიან და გაგიკეთეთ, თქვენ გადაწყვეტეთ, რომ რა არის გაკეთებული ამ დარბაზში არასდროს. თუ რამე გაკეთებული ჩვენი სრულებითა და ჩვენი მოჭიდავებით არ გაკეთებული და რატომაც მოჭიდავები ეხა დაჭიდა გვერდში გომა, ამას გონია თუ რადგან მოჭიდავები არიან და რადგან განათლება ნაკლები აქვს, მას გვერდში დაუძგებიან და მაგას ფუტაციაც მიხედავენ. ნამდვილად ავფიქროთ, ეგ ჩვენ ნამდვილად ხედავთ კონსტიტუციას და ნამდვილად არ დავდგებით ამ პიროვნებებს გვერდით. როგორც სხვა ჩვენები. აუცილებლად რატომ არ გაკეთა 8 წლის მანძილზე და 12 წლის მანძილზე და 18 წლის მანძილზე არ გაკეთებულა არაფერი ისე მისია როგორც იყო. აი ამ ინტერვიუდან რამოდენიმე საათში ვთქვი ოჯახში პოლიციის უფროსის ხელმძღვანელობით ხდებოდა ეს ქალადობის ეს ოპერაცია და ამ მდგომარეობა იყო ალბათ სინამდვილეში ნახეთ. უნდა გითხრათ რომ ეს არის შეშინებული ხელისუფლების ნამდვილი სახე, რომელიც საქართველოს ჩვენ დიდი ხანია ვიცით, თუ როგორი კრიმინალური ხელისუფლება ყავს ჩვენ ქვეყანას. ეს არის კიდევ ერთი მაგალითი იმისა, რომ ჩვენ სააკაშვილის და მისი კრიმინალური ხელისუფლების ნამდვილი სახე დავანახეთ ხელის მსოფლიოს. ეს არის შეშინებული ხელისუფლება, მაგრამ ძალიან კარგად იციან, რომ დარჩათ სულ რაღაც 40-41 დღე და აი ასეთ საქციელს ხარდიან და ასე უსწორდებიან ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს. ის საარჩევნო კამპანიებისთვის მათ მიერ გამზადებული ეს თბილი კლიპები, როგორ ეფერებიან ხალხს, როგორ ესიყვარულებიან, ეს არის ყველაფერი ბლეფი და სიცრუე. აი ეს არის მათი ნამდვილი სახე. ჩვენ ხვალ ჩვენი კოალიციის ლიდერებს აქ შეხვედრა დიპლომატიურ კორპუსთან, აუცილებლად ყველა ეს მასალა მათ გადაეცემათ. ჩვენ შევაყობინეთ ეს ყველაფერი უცხოთა შორის კომიტეტსაც, მათ ყველაფერი იციან. რამოდენიმე დღის წინ მქონდა ასეთი ექსესი ლახტუნზე და სამხრეთის რაიონში სოფელბომშიც, იქაც იყო აპირისპირება რამოდენიმე ზონდერ შორის და ადგილობრივ მოსახლეობას შორის. თუ ეს ადამიანები ფაქტურად იად უსწორდებიან მშვიდობიან მოსახლეობას, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის ხელისუფლების ნამდვილი სახე, რეალური სახე. ეს მინდოდა მეტყვა უბრალოდ ქვენთვის, ყოფილიყო ყველასთვის ცნობილი. აზრით კი, ამ წუთებში დაკავებულია ორივეს თემურ და სერბო-ჯუღურაძეს შეუპარდეს 80-დიანი პატიმრობა. ყველაზე სასაცილო გახლავთ ის, რომ არ ყავთ მოწმე, თითქოს ეს ადამიანები დაკავებული არიან იმის გამო, რომ ერთ-ერთ მოქალაქეს შემოახიეს ნაციონალური მოძრაობის მაისური. ეს პიროვნება გახლავთ სერგო კიღურაძის ბავშვობის მეგობარი, ერთად გაზრდილები არიან, ამ ადამიანს არანაირი ჩვენება არ აქვს მიცემული, არ ვიცი ახლა თუ ხვალ ზეგ მიცემს ეს ადამიანი ჩვენებას პოლიციის ზეწოლის მერე, მაგრამ დღესდღეობით ფაქტიურად ჩვენება არ არის მიცემული, არიან მხოლოდ გასაკეთებული. ეს იყო კახი კალაძის პრესკონფერენცია. კალაძემ დღეს ჟურნალისტებს ვიდეო მასალა აჩვენა, სადაც ჩანს, თუ როგორ აკავებენ სამართალდამცველები ერთ-ერთ მოჭიდავეს გვარად კიღურაძეს. აგრეთვე დღეს ქართული ოცნების ერთ-ერთმა ლიდერმა ის ვიდეო კადრებიც წარუდგინა ჟურნალისტებს, სადაც ჩანს, თუ რის გამო დააკავეს კალაძის მტკიცებით ეს სპორტსმენი. ამ ვიდეო კადრებში ნაჩვენები არის დაბაკულაში მდებარე ერთ-ერთი სპორტული მოედანი, სადაც სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა მინისტრი ლადო ვარძელაშვილიც იმყოფებოდა. ამ კადრებიდან ჩანს, რომ სიტყვით გამოვიდა სწორედ დაკავებამდე რამდენიმე წუთით ადრე სპორტმენი კიღურაძე და მან პრეტენზიები გამოთქვა სპორტის სამინისტროს. მისამართით მომხდარს კალაძე პოლიტიკურ დევნა დაფასებს.